მოგესალმებით, შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა, უახლოესი 10 დღის პროგნოზი. Რა მოხდება ამ 10 დღის განმავლობაში თქვენს პირად ცხოვრებაში? Ფინანსური თვალსაზრისით როგორი იქნება ეს 10 დღე? Როგორი ენერგიები გეხმარებიან თქვენ? Როგორი ენერგიები გიშლია ხელს, ასე ვთქვათ, დაბკოლებების სახით? Da, თქვენი ადგილი, აი ამ 10 დღის განმავლობაში თქვენი პოზიცია, როგორ პოზიციაში დგახართ ენერგეტიკული თვალსაზრისით და რა უნდა შეცვალოთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ თქვენს მიზანს, ასე ვთქვათ, და ისე წაიყვანოთ რაღაცა სიტუაციები, როგორც თქვენ გნებავთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში და გამოგადგებათ ეს ინფორმაცია, ვინც შეიარაღებულია, ის ვინც უბრალოდ ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია და რა იცით, იქნებ როგორ გამოგადგეთ ეს ინფორმაცია. Ესე იგი, უახლოესი 10 დღე თქვენ ცხოვრებაში გაიშლება ერთ ვარიანტად და ეს ვარიანტი აქტუალური იქნება ყოველთვის, როგორც ეხლა, ისე ერთი თვის მერე, ისე ერთი წლის მერე და ყოველთვის, როცა კი მნახველი ნახავს მას. Ნახოთ აბა როგორ ხედავს აი ამ უახლოეს 10 დღეს თქვენ ცხოვრებაში, როგორ ხედავს ტაროს კარტი. Ar arăsa uțilebeli, rom pălăze rezonirdes. Amitom, dircept rom videos polom de darcet, șeliba, ragați iseti informația țamovides, rom is zalian, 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 dagehmarot, ai am at treși. Ragați mimartul lebit. Rugur hedav staro am at tres, uahlovis at tres, tkuen schovrebașim. Modit, ასე ვთქვათ, სიძნელეები, მოდი აბა ვნახოთ, სიძნელეები, პრობლემები, ამ 10 დღის პრობლემები ვნახოთ, თუნდაც აი თქვენს კარიერაში ვნახოთ ამ 10 დღის პრობლემები, დაბრკოლებები, სიძნელეები, რა პრობლემების წინაშე დგახართ, ჩემო ფინანსებთან დაკავშირებით თქვენი ბრძვით მარტო. Რაც ცოტა არ იყოს, უკვე გიჭირთ. Აი თავზევით ძალა აღარ არის უკვე. ყველაფერს აკეთებთ. ღებულობთ მაქსიმუმს. Უბრალოდ მაქსიმუმს აკეთებთ იმისათვის, რომ მიიღოთ აი რაღაც. რაღაც მიიღოთ, რაც არის მინიმუმი თქვენთვის. თქვენ გჭირდებათ მეტი. Ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო. Თქვენს გვერდით არის ადამიანი, რომელიც თავს გაჩვენებთ, თვითონ ერთგულია, ძალიან ღემილიანია, ძალიან პოზიტიურია. Ესე ერთი და შეხედვით, ერთი დანახვით ურთიერთობაში, მაგრამ მის მიღმა ცოტა რაღაც ისეთი მზაკვრობა ჩანს. Მე ამას გეუბნებით კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. Da, ფრთხილად იყავით, აი ამ ადამიანთან. Თქვენ ხართ ძალიან შეუპოვარი ადამიანი, მეამბოხე ადამიანი, მიზანდასახული ადამიანი. Da, აი როგორ რასაც დაისახავთ ხო, აი ცდილობთ რომ ეს შეასრულოთ, ეს გააკეთოთ, რომ მიიღოთ აი ამ ჩანაფიქრიდან მაქსიმუმი, თქვენი ჩანაფიქრი. Ეს ძალიან კარგია, ძალიან კარგი თვისება, მიზანდასახულობა და ამავე დროს ეს არის რწმენაც. Და რწმენა არის ის მთავარი მამოძრავებელი ენერგია, რაც ადამიანისთვის აუცილებელია. Რწმენა, ამბიცია, თქვენ წარმოიდგინეთ შურიც,
Șuriți ma mozdrave beli energia, imisatvis rom, ჩვენ მოძრაობაში მოვიდეთ და აი სხვას რო ვხედავთ რომ ისეა ხო? ჩვენს გვინდა რომ ისე ვიყოთ და დროს მოძრაობაში მოვდივართ, ვაკეთებთ ყველაფერს, ფაცი ფუწობთ რაღაცა და ამაშობაში გამოდის უკვე რაღაცა საქმე. Am găsit. Amitom, șuri, sudi, sula țararis. Ubrod, șuri, radrosaris, sudi, țit, ai roța, șavi șuri, șurs, adamia, boroti șuri, trog, șurt, adamianis. Ai saris, sudi. Tor, etili șuri, pirikit, centui, sasargebulua. Etili șurs, centui, smogus, argi. Ჩვენ ვხედავთ წარმატებულ ადამიანს, ხო? შეიძლება შეგშურდეს, მაგრამ ბოროტად კი არა. უბრალოდ მომინდეს, რომ მეც ისეთი ვიყო, ისეთი წარმატებული. აი ეს უკვე ჩვენთვის სასარგებლო შურია. ხომ გესმით? Ეს უკვე სასარგებლოა. Და ეს პირიქით მამოძრავებელი ენერგია ყოველი ადამიანისათვის, კეთილი შური. ხო. Ხო, როგორც გითხარით, კარიერაში, ფინანსებში, თქვენ საქმიანობაში მზაკვარ ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა და ეხლავე გეტყვით, ეს მზაკვარი ადამიანი არის უფრო მამაკაცი. Ეს მზაკვარი ადამიანი არის მამაკაცი. Ხო, კიდევ, აი რა შეიძლება ეხლა აქ მოვიმოქმედოთ? Როგორ უნდა მოიქცეთ? Აბა რას გირჩევთ დარო? Разгирчевт даро, როგორ უნდა მომიმოქმედოთ ამ შემთხვევაში? Უკაცრავად ჩეხვის დროს გამისრიალდა. Როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? Разгирчевт даро. Აბა ვნახოთ, разгирчевт даро. Разгирчевт. Თქვენი სიხართ დაინტერესებული თქვენი საქმით, რომ ვერც კი გრძნობთ ეს ადამიანი როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, ხომ გესმით? Ვერც კი ამჩნევთ. Ვერც კი ამჩნევთ. Და ამასობაში შეიძლება იმან ისე კარგად იხეიროს თქვენი ნაშრომით. Ისე კარგად რომ რა ვიცი. Და ამიტომ გირჩევთ ტარო, რომ იყოთ ძალიან ხიზლად. Და ძალიან ჭკვიანად. Შეიძლება თქვენ მიუტევოთ კიდევაც ამ ადამიანს და როიტყვენ თვალები დახუჭოთ, მაგრამ იყავით ამის პარალელურად ძალიან ფრთხილად. Იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ისეთ დროს ძალიან უკვე გამოაშკარავოს ამ პიროვნებამ, ხო? ხომ გესმით? Თუ აქამდე იყო ფარული, აი ეს მზაკვრობა, შეიძლება ჩვენ ერთხელ მან გამოაშკარავოს და აი მერე უკვე პრობლემები არ შეგექმნათ. Ეს რაც შეეხება ფინანსურ ინფორმაციას. Საუბარი მაქვს უახლოესი 10 დღის პროგნოზზე. Ეხლა ვნახოთ აბა პირადი საკითხები. Როგორი იქნება პირადი საკითხები თქვენ ცხოვრებაში, პირადი ცხოვრების ამბები უახლოესი 10 დღის მანძილზე? რა ინფორმაციას მოგაწოდებთ ტარო? Taro ishleba ert variantat da videos bolomde tu darchebit sheileba rame iseti informatsia daijirot rats tken ai zalyan gamokadget da iqos tskuis sasavlebeli tkentvis ekhla pirati tskhorebis sagitkhebi rogor khedavs taros karti tkens pirat tskhorebas იცით რა არის ეს ზოგადად, ესე იგი ეს არა მარტო 10 დღეზე იქნება ეს პროგნოზი. Შეიძლება ისეთი რაღაცა ვთქვა, რომ ეს ზოგადად თქვენს ურთიერთობას შეეხება, გესმით? Და იქნებით ფრთხილად. მოდით აბა ვნახოთ, ესე იგი ძირითადად 10 დღე რისი მაჩვენებელია თქვენს ცხოვრებაში. თქვენი ძირითადი ურთიერთობა გამოჩნდება აი ამ 10 დღეშიც. ხომ გესმით, რასაც ვამბობ? ეს ურთიერთობები გამოჩნდება ამ 10 დღეშიც. Ეს არის პირადი საკითხები, ესე იგი მეორე თემა. თქვენი პირადი მდგომარეობა, პირადი საკითხები ამ ურთიერთობაში, რაც დღეს გაქვთ. Არის ძალიან დამდგომელი, ძალიან არიცით როგორ მოიქცეთ, ძალიან დეპრესიულ მდგომარეობაში ხართ, ფიქრობთ, რა ქნათ, როგორ მოიქცეთ.
მაგრამ თქვენიცით პარალელურად, ამის პარალელურად გაქვთ ცოდნა. Როგორც მოიქცეთ თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენს ქვეცნობიერ თუ შეეკითხებით. Საკმაოდ მეამბოხე ადამიანი ხართ, აქაც ამოვიდა თქვენი ხასიათი, თქვენი მეამბოხე ხასიათი. Და თქვენ შეგიძლიათ ძალიან ძალიან თავისუფლად უბრალოდ უნდა მოინდომოთ. Უნდა მოინდომოთ რომ აი ეს აი ამ ბორკილებიდან, რაც არის ეს გრძნობა, ეს ბორკილები რომ რო თქვენ გაწყვიტოთ და იგრძნოთ სულის თავისუფლება. Mă îndogaționat, aes arcani, aes arsi, mi-a îmbohia Damiani, romelic veritans veranair usamar slubas, da, ceacuras. Așa el băit cu asta, aes corțunobat, cu intuiții, o borgili. Tu când am usat izgezlivat, titi energia sam arodan, romes, ăla peridat ziliot, talien, și dobianat, da, gamoh videt, aiam titi corțunobitan, talien, tavis suplat, da, gazliere buli, birikit upro, upro gazliere buli. Modit aba, ra energie ფლობთ თქვენი იმისათვის რომ დააღწიოთ თავი აი ამ სიტუაციას. Თქვენი energetica mă interesează. Aba, Osho Zen Taro, როგორ გვაჩვენებს ამ თქვენს energeticas, მაჩვენოს aba, ნახოთ. Visați argamogiceriat Taros Arhi, gamogiceriat, rom argamogicet, aie seti sajaro gașlebi, aseti rșevebi. Taroscan, romelic, შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს რაღაცა მომენტში და როცა თქვენ უკვე გაფრთხილებული იქნებით, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ თქვენ ხართ უკვე შეიარაღებული წინასწარ უკვე გეცოდინებათ, როგორ უნდა მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. Ესე იგი, მე ხომ მაინტერესებს თქვენი energetica, როგორ შეგიძლიათ აი ამ გრძნობებს დააღწიოთ თავი. Მე როგორც ხედავ, აქ არის არასასურველი situația, თქვენს პირად ცხოვრებაში და თქვენ თქვენთვის არის პირველ რიგში ხო საჭირო რომ თავი დააღწიოთ ამ გრძნობებს. Კი ბატონო, ძალიან გიჭირთ, არეულია თავში ყველაფერი, არიცით როგორ მოიქცეთ. Სისუსტეს გრძნობ თქვენგან, სისუსტე ჩანს, ფსიქოლოგიური სისუსტე ამ ეტაპზე, იმიტომ რომ თქვენი გრძნობები არის დასუსტებული, შეიძლება ითქვას დემონურად ხართ შეპყრობილი აი ამ ადამიანის. Mimart, mi-a masă picrebit, demonurat, sașinulat genatrebat, rats aris aies argani, da, twins girevt, twins girevt, tunca, tunca, akve minda githrat, saimedo, informația, rumtkvenamas, zalian male, da, usalt certils, zalian male, da, twins schovreba și itzreba ahali etapi, modit vnahot, როგორც წეღამ თქვი ვიდეოს დასაწყისში სპონტანურად წამოვა და მოდის ეს შეკითხვები სპონტანურად რა გელოდებათ შემდეგ აი ამ გარდატეხის პერიოდის მერე როცა ამას დაასრულებთ აი ამ დემონურ ფიქრებზე დამოკიდებულებისგან როცა დააღწევთ თავს როცა გამოხვალთ ამ ფიქრებიდან ნახოთ აბა როგორი მომავალი გელოდებათ თქვენ უახლოვესი მომავალი, იმიტომ რომ ძალიან შორ პერიოდებში არ გავშლით, ცდომილება რომ არ მოხდეს, ხომ გესმით რაღაც ინფორმაციის. უახლოვესი მომავალი იქნება ძალიან ბედნიერი და ძალიან კარგი, მინდა გაჩვენოთ, აი თქვენი დაახლოება სამყაროსთან, მიზნების მიღწევა, სამყაროს თანადგომა, შეიძლება ითქვას, აი ვარსკვლავთ ცვენა. Bedinieri, varsklavis, ai ceai picrept, agis rudebat. Da, tkveni didi kmaqopileba. Magram, akve minda gagaptkhilot, rom es ikneba zalyan iseti utsvat talga movardnili bedinierebis da tsarmatebis, da ak ptkhilat iqavit, khiblma ar shegiqrot, khiblshi ar chavardet da ar gaamagdet, ar gatamamdet. Amitom tu shansi ragatsa mogetsemat finansuri, kho, zalyan chkvianurat gamoiqenet. Khom gesmit, ai es tsarmateba zalyan chkvianurat gamoiqenet. Ar gaaniavot da pirikit აი ეს რასაც მოგიტანთ ბედი თუ რაც არის დამსახურებულად რო იყვენ აი ამ
აი ამ როი თქვენ უარყოფითი ველის მერე თქვენ დამსახურებულად მიიღებთ აი ამ წარმატებას და ძალიან ჭკვიანურად განკარგეთ. Ძალიან ჭკვიანურად მიმართეთ აი ეს წარმატება. Ასეთი შანსი იშვიათად რომ შეიძლება მიეცეს ადამიანს. ხომ გესმით? Ეს რაც შეეხება პირად საკითხებს. Ეხლა ვნახოთ თქვენი თქვენი წარმატების ველი, თქვენი ჯანმრთელობის და თქვენი იღბლიანობის. Ну, პრინციპში წარმატება და იღბლიანობა ერთი და იგივეა. Როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს იღბლიანობას უახლოვეს დღეებში? Ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს იღბლიანობას და ამოვარდა თქვენ წარმოიდგინეთ აი ეს ეს არკანი ამოვარდა ისევ, რომელიც წეღან ამოვიდა და გაჩვენეთ კიდევაც, იღბლიანობაში ამოვიდა აი ეს არკანი, ჩემოკარგებოდა ძალიან მიხარია. Იცით, ეს წარმატება, ამ წარმატების ჩანასახი უკვე გამოჩნდება უახლოვეს 10 დღეში. Თქვენ ან ინტუიციურად იგრძნობთ ამას, ან დაიძრება რაღაც აი ეს ენერგოინფორმაციული ველი, ეს წარმატების რაღაც მინიშნებებით. Გესმით, თქვენი იმედი, თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი რაღაც უკვე გეგმებს დასახავთ, გესმით, რაღაცა, აი იმედი ჩაგესახება, თითქოს რაღაცა გამოჩნდება გზა, რაღაც აი როგორც გვირაბის ბოლოს რომ სინათლე გამოჩნდება, აი ისე, რაღაცას დაინახავთ თქვენ, გესმით, და აი რაღაც მოეჭიდებით ამას, რასაც აი წარმატებით მოეჭიდებით, როი თქვენ აი ამ საქმიანობას და ასე წარმატებით მიყვებით. Რაც შეეხება თქვენს ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ როგორ გიწყობთ ხელს თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ბიოველს, თქვენს ენერგოინფორმაციულ ველს, თქვენს კარმულ მდგომარეობას, როგორ ხედავს, აბა ვნახოთ თქვენი კარმული მდგომარეობა. Карма ალბათ გეცოდინებათ რაც არის, ეს არის карма როგორც მემკვიდრული ჩვენი წინაპრებიდან რომოდის და карма არის შეძენილი რომელსაც ჩვენ ვიძენთ ცხოვრების მანძილზე. Карма ეს არის იგივე ცოდვები, ნეგატიური აზრები, ნეგატიური სფერო რომელიც აბინძურებს ჩვენს ბიოველს და უშლის ხელს წარმატების შემოსვლაში. Ხომ გესმით? Და აგრეთვე არა მარტო ფინანსური თვალსაზრისით უშლის ხელს წარმატების შემოსვლაში, არამედ პირად ცხოვრებაშიც რომ წარმატება გქონდეთ. Აბა ვნახოთ, პირად თქვენ ვინც მიყურებთ ახლა, ვნახოთ აბა, თქვენთვის იშლება ოშო ძენტარო და ვნახოთ რა პროგნოზი აქვს თქვენთვის. Როგორი კარმის მატარებელი ხართ თქვენ? Აბა ვნახოთ. Როგორი კარმის მატარებელი ხართ? Карма. Ам картис მიხედვით რომ გითხრათ რომ თქვენი карма ძალიან ისეთი ძვირფასი და სუფთა არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ карма ანელებს თქვენს ცხოვრებას, თქვენს წარმატებას, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსური თვალსაზრისით და ამაზე უნდა იზრუნოთ. Ხშირად დაანთოთ სანთლები, ილოცოთ სამყაროს მიმართ, მედიტაციები ჩაატარეთ, ვისაც უფრო გეხერხებათ მედიტაცია, მედიტაცია ჩაატარეთ. ვისაც გეხერხებათ და უფრო გული მიგიწევთ ლოცვებისკენ, ქრისტიანული ლოცვებისკენ, ლოცვები წაიკითხეთ. ხომ გესმით? Უბრალოდ თქვენ უნდა დაამყაროთ კავშირი სამყაროსთან. Სამყაროსთან თქვენ დაამყარებთ კავშირს და სამყაროდან გადმოვა თქვენზე ღვთიური მადლი, უნივერსალური ენერგია, რასაც ქრისტიანები ვეძახით მადლს, ღვთის მადლი. Აი ეს გიშლით თქვენ ხელს შემოკარგო, თქვენი უფრო იცით რა, უფრო მემკვიდრული კარმა ეს, მემკვიდრული. Წინაპრების, წინაპრებიდან გადმოსული კარმა. Თორემ თქვენ ისეთი არაფერი ცოდვები არ აქვთ პირადად თქვენ, აი ნახეთ ირადად თქვენი კარმა არის როგორც ბავშვივით ნათელი, აი ისეთი. ბავშვის ბიოველივით ნათელი და სუფთა.
Ho, თქვენ ხართ მოაზროვნე ადამიანი, ფლობთ გარკვეულ ეზოთერულ ცოდნას და ესეც გეხმარებათ აი ამ ყველაფრის დაძლევაში. Იცით რა არის ხო, თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ეს ცოდნა და თქვენ ახლა დაიწყებთ ამაზე ზრუნვას და უნდა იზრუნოთ, რა თქმა უნდა. Da, ეს ძალიან კარგი იქნება და პირიქით წაგადგებათ თქვენ ეს როი თქვენ საკუთარ ბიოველზე, აი ბიოველის გასუფთავებაზე ფიქრი და აი ზრუნვა წაადგება თქვენს ცხოვრებას, როგორც პირადი თვალსაზრისით, პირად ცხოვრების თვალსაზრისით, ასევე კარმული, ასევე ფინანსური თვალსაზრისით და აგრეთვე თქვენს ჯანმრთელობასაც თავისთავად, თქვენს ჯანმრთელობასაც წაადგება აი ესეთი მიდგომა. Ho, sules iqo chemo kargebo, me mgoni sasargebo informatsia mogvazodat arom tkventvis. Me magalitad kmaqopili var, kargat imushavat arom tkventvis dges. Gamokhatet madlireba, videos kvemot moizonet da like-et, aso vtkvat. Es ikneba irkvari madlirebis gamokhatuleba tkveni mkhridan, tkven miiget sasargeblo informatsia. Vints ari sheiaregebuli, is ari gaqtkhilebulits. Ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მივახვდა. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგვჭირდეთ აი ასეთი როდგან რჩევები, ასეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც გექნებათ სურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის და ამას პლუს შეიძლება გასწავლოთ, რა თქმა უნდა, თქვენი სურვილიც იქნება. Afirmațiebi, tkventan, tkvens arsebul situația asta, misa dagebul, afirmațiebi, mogat odot, da, agrefe gasavlit rituale, psat, sratma, da, tut kventuis misa hebi ikneba, magram esit rituale bi arikneba, șav magiuri, asut, kot esikneba bunebrivi, tkvenive energiebit, imukmedet, tkvenive energiebit, imushavept, tkveni tschovrebis dalagebase. Გესმით, როგორც კარიერული, ასევე პირადი ცხოვრების, პირადი საკითხების მოგვარებაზე და მოწესრიგებაზე. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო და საათი და გავშალოთ ტაროს კარტი. Აი ესე დამგვარად, გემშვიდობებით, ღვთისმფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.